გამარჯობა მეგობრებო, მოკლედ დაუბრუნდით. სასწაული ოპენინგი გველდება წინ, იმიტომ რომ ისეთი რაღაცა არის შანსებში, რომ მე თონაც არ მჯერა. ჩვენთან ერთად არიან კაზანჯა და რევაზა, და რევაზამ ესეთი რაღაცა თქვა. ატკატი შენახული მაქთან. შენ თუ გლასიერი დააგდეო, 1000 ლარის ფარგლებში 1000 ლარი იმას გიყიდიო. Ну, მე ყოფილი ვარ, მაგ ყველაფერს. და აი ამის არ მჯერა ხალხო, ეხა აქ რო შევალ და აი ამას დავინახავ, შანსებში როარი გლასიერი. Ну, მე კი მაქვს. აი სხვებისთვისა უფრო ისეთი რაღაცა, მაგრამ მეც რომ დავაგდო 3 წალი მატერიალი არ მაწყენს. და ორი წელი დავაგდი 6 მატერიალია და უკვე რაღაცა კილომეტრიზე ადის, მე მგონი და. რა ვიცი, ну მოკლედ რა, ძალიან ბევრი ყუთები გვაქვს, 400 ну 500-მდეა რა, 450-460-ია. ხო, სანამ მოკლედ ეხა დავიწყებ ჩვენ ყუთების გახსნას. რავი, რევაზ ბიჭებო, ხმარ რომ ამოიღოთ ცოტა კაზანჩი. გამარჯობათ. გამარჯობათ. სანამ დავიწყებთ ეხა მოკლედ ყუთების გახსნას, მინდა რომ უეჭველი დაალაიქოთ ეს ვიდეო და ავიდეთ 10000 ლაიქზე, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანი ვიდეო არ დაგვიდია და ძალიან ბევრი ყუთებია და რა მოგენატრათ ალბათ თქვენს, იმიტომ დაახლოებით ერთი თვეა რაც არ დაგვიდია ოპენინგის ვიდეო. ახალი პრემიუმიც გამოვიდა. აგერ ძალიან კაი პრემიუმია, სხვა შორის ეს მითიკები მომეწონა და ეს ну хелმეტიც кайя. Так. Ну, рагаца მითხრა ხო და მე ვერ გავიგე. 10000 ლაიქს დავიდეთ ხალხო, არხის გამოწერას არ დავიწყდეთ, უეჭველი გამოიწერეთ არხი, მოიცი აქ დონოთის ძრუზე რა ვაყენოთ, თორე. ესე. არხის გამოიწერეთ და ინსტაგრამზეც დამოფოლოვეთ აუცილებლად. ეხა კიდე უკვე შეგვიძლია დავიწყოთ ფოტოების გახსნა, რომელიც არის ტრილიონი. Ну, ამას რა თქმა უნდა სკიფებით გავხსნე. ორ დღეში გამოს, მაგრამ კიდე არ ველოდები, მაინც ამებს გავხსნიდი ისედაც. დავაი 10 წალი ეგრევე სკიპით. როგორი ბრუტალური გახდი. ძალიან ბრუტალური ვარ, იმიტომ რომ არ გამიცა მილიონი წელი ყუთები. რამე ხარ დავაკეთეთ? ზმანი. ეს საფლე არ შეცვლა კიდე? ესეც. არა, მოიცა ხმა შეუწიო, ხმის შეწევა რა როგორც ყოველთვის დამავიწყდა. აუზიო. ესე. Так, შევდივართ აქ, მე საფლაი და კიდე 10 წალი. აქ დიდი იმედი არაფერს არ ამაქვს შეჩემა. ვიცხო მე 1.7 მილიონი იცა მაგ ამის ოფერიზე რა, ოფერია ჯერ ნორმალური არაფერი არ მინახია. არა, მე დამიგდია შეჩემა, მითიკები დამიგდია 3 ჯერ. 3 მილიარდი შეჩემა. 4 ჯერ დაჟე. არა, მე ხარ რო გაისროლოს. Ну ის უნდა გავითვალისწინოთ. ხო, გისმენ. ეს ყველაზე ძაძი ყუთი არის ეს საშო, ხო? შანსი არა რომ ამან არა, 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 ეგრე არა. ერთნაირადა. უი, 4-ის 4 შანსი. მაი ძრამდენი 2-2%-ა. დამ პროფესია და 400. ცოტა აკლია 5-ზე. კაი. აქ რა გვინდა? ჩანთა. ჰელმეტია. 3 ვიჯერ ჰელმეტი. ჰელმეტიც. Ну, раме легендарис удалось, а 4-დან кай იქნება, რავი, დალში ყველაფერი გოგო. 3 ვიჯერ ჰელმეტია. ერთ-ერთი ჰელმეტი. აი მე რაიმე ანუ ეს მანი უნდა გეთქვა. ეს მოლტოი რა ჯანდავადე მინდა. Ну, кайა მაინც ლეგენდარი რო არის. და ბოლო კიდე ზმანი. 5 წალი მაქვს ეს ზმანი, გილოცავთ. ძალიან მიხარია ეს ზმანი 4. შეაგროვე რა. რა? არ გაკი. რა მშიო მოაშორი აქედან მიზიზდება ესენი რა, ესეთი რაღაცები რომ მოხდა. კაი, ის რამდენიდან 3 ყუთი დაგვემატა. და გაგვიხდა 192. მეშინია ყუთები გახსნა. რა გავაკეთოთ? თან ოიცოდეთ ამას, კი არ ვიტოვებ ხალხო, ეს ძალიან ადვილად გროვდება. რომ თქვენც რო იტოვებთ ხოლმე, გირჩევთ რომ არ დაიტოვოთ, მე ყველაფერს ვხსნი. უფრო დიდი შანსია, რასაკეთებ? პრემიუმი რასაკეთებ? რა პრემიუმი? კლასიკი. არა, შეჭირა. ბოლოს თუ შეიძლება. არა, არა. ვაიმე რა, გაგინებ. ბოლოს ეს შანსი. ხო, წვი მოვიდა. ია, ბიჭო. ფუტკარამული, კლასიერ შანსი ერთ საათი მაგას ვაძლევ, მე გამოყვედი შეჭება. კლასიერ ერთ შანსი. მაშინია. ერთი დავაშ. დავა 10 წალი დავუშვით. პირველი 10 წალი. ნუ ლეგენდარები რო გვინდა და გვინდა, ეხა აქ ბევრი და მითიკები ხო ვაფშე. ერთი მითიკი ცოტა აღდოს, ძალიან გამიხარდა. პირველი 4 რო დააგდოს. არა ბიჭო. იცარ როგორი რაღაცა, რაც ეს ყუთები გაორმაგეს და ეგეთ რაღაცები, ყველაფერს დაუკლეს შანსი ბრატ. შეხედე, შეხედე, შეხედე. 2.76-ია, ანუ შანსი რომ დააგდოს ლეგენდარი. გლასიერ. რას მომუმატე, სადრო უფრო ნაკლები იყო ბრატ.
ბიჭო, მან და პროცენტები ლოტერია. ხო, მაგრამ აზრი არა აქვს მაგ პროცენტებს, ხო, გუშინაც ხომ ამბობდი, ანუ აზრი არა. ლოტრი. ვაიმე, ვაიმე. აუ, ეს 20 ჯერ დამბიდო. ვაიმე, ვაიმე, რა შუბა. ეს ლეგენდარი რო დააგდოს ნებისმიერი ცოტა მოვიწოდები. მე ხა ცოტა და ისეთი. სუესტეგი რაღაცებს შევაგდებ სამუღამებ. ორი სამფონი. ცერსი და პარაშუტია. რა თქვი? ცერსი და პარაშუტია. აფენგონი არაპირებს გაფრთხილებას. skip shop-ი რა ფამის მე. აი მე მისტიდებს ოდის ამოიღებ. ვა. შეიძლება თავი მოიკლას ხო? ვა. სტამ ნერვიულობ. ბიჭო, აი ლაპარაკე ცოტა რაღაცა. რა ველაპარაკო, ცუდად ხარ, წინას ესე გამიკეთა, ბრატ. ეს ბაგი ხო? დავაი, დავაი, ხოდე, ხოდე, გლასიერი, დავაი, მოიტანე. ყველა აწერია, ბიჭო. ეგ აი ნახე, გლასიერი ხო ისედაც არ واردება რევას რა. და შანსებში დაჟე ლეგენდარიც არ ჩასვეს არც ერთი. ნახე რეებია. მითიკები. და ესეც ჩათვალე მითიკები, იმიტომ რომ ეს გვარდება წელიწადში ერთხელ. კი არა და 3 წელიწადში ერთხელ დამიდო მე 4-ში. ბიჭო, კაროჩი ფული გაუჭირდა ამ პატრონს რა აგრო. ძალიან გამართლებაზე აი ჩერეში. არა ბიჭო, ვინ ჩარიცხავს შანსი არ ამაზე ფული და. დაუგდე გლასი რომ აღარ იტლიკინო. ა მე გადათამაშებას გავაკეთე ამის. ამის მე გადათამაშების დროა თუ არ დააგდო რა ლეგენდარი. პრემიუმებზე გადა. ვითომ? აუ რა. კაი, მოდი პრემიუმებზე გადავიდოთ. ამდენი დაგვჭა ეს? ასაკ, მოდი 100 ცალი დავიტოვოთ. აი 100 ცალი გავხსნათ ახლა. და მე გადავიდეთ პრემიუმებზე ცოტა ხარ. skip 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 skip. ლეგენდარია, ბრატ. ქვემოთ მე 6 მე 6 ალე. რამდენი 98 გახსენი ხო და არაფერი არ დააგდო ჯერჯერობით. არა, ჩემი აკაუნტი დაწევლილია. ყუთების მხრივ, ყუთების გახსნის მხრივ მაგარი და დაწევლილი აკაუნტია ჩემი. კაი, აქ რა გვინდა? ეს უსმანები თუ დააგდო. ეს მაგ მე მგონი ხო? ეგ ვეც მაგ მაგას ვაფეს ძველი სკინია. იქ ადრე იყო. კენო ბერილი გვინდა ყველა კონში. ბერილს რა გიჟივით აგდებს? აგდებს გიჟივით? მეც დამიგდებს. ხო შეიძლება, არა, მე დამიგდებს ბრელობს. ას ფორმოს ყუჩი. ბერილი. ოღა. ნანი. ზმანი ბრატ. ეს არ მქონდა. გააკნასო. არა. ოპა. პროსტო დააგდო. ესე ჯერაც ხდება. მიდი რა ბერილი და ხო, ბერილს მაგ ბანძის კინები როიალ პასის. იდი. ახლა ჰელმეტია. გრენეიდი. გრენეიდი. აკაკ ხოცან ლეგენდარი და აღარ და. აი, ერთი წამით, ერთი წამით, ერთი წამით. რეები დავაგდეთ ეს უბრალოდ. არა, არა, ეგ არა. ეს, ეს და ეს. ანუ ეს სამი ხაზი დავაგდეთ. ეს შანთაც მაქვს. ეს ჰელმეტიც უეჭველი მაქვს. ეს შანთა მაქვს, შენ ძმობას ვიცი რომ მაქვს. უეჭველი ვიცი. ბერილი მინდა მე. მამეტე ხა 140 ყუთში ბერილი და დააგდოს. ამდენ ლეგენდარში ვრად. შენი დაუსკიპე. ამის მერე დაუსკიპა, აი ეს გარანტირებული მორჩეს შეჩემა და დაუსკიპა ხო. ბერილი მოდი. ესა თავი. ეს თავია. ინ მითიკ ზმანის თავია. ولا فرزه دا تريال دا دا არაფერი არ და აჰა ჭამე აჰაფერი აი ეს არ გონია შეჭება ესეთი გაიწვან ხერე შენ ეს ტიპებს გაუშა ეხა გავხსენი 40 ხო ეს არის უკვე 50 გარანტირებული მორჩა უკვე გარანტირებული მორჩა всё აა საინტერესო იყო ახლა ბერილს ბალეში ქობს აა ესეთი დაა ეს კიდე დააგდო, ალბათ. შეიძლება.
აი, გასაგებია. ესეც გასაგებია. ესეც და ესეც. აი, დასახსნელი ქონდა, ბიჭო. იცი 50 კიდე მაქვს. ინდუსტრია სოფელი ბერი ბერი პონკ დავაც. ჯორის ოთიშელი ბერი ჩამოფრინდება. ბიჭო, იმებს რა უყოე? კაზანჩი. ისენი დავატრიალო, ხო? ის 6 ქულები ვიყიდე, 6 ქულებით რო ატრიალებ. იმიტომ რომ ის მყუთში ყველაფერი მაქვს. ანუ RP-ს, ხო? ხა, ხა, ხა. და ვაფშე არ აუწევს. ეს მაქვს. აი, რამდენი რაღაცა შეგიძლია რომ დააგდო, ხო? აი, კაი. ну чанта макс там კიდია ეს თავის კაი დამიგდე ეს ჰელმეტი ეს წესები ზედა ტენე რა სეტი არის მეხუთე ზე დავსკიფე კიდე დავსკიფე და კიდე დავსკიფე ენაცვალ მიყვარს ეს თამაში ძალიან ძალიან კარგად ხრის რაცებს აქაც გლასიერი დამიგდო უკვე ხო დავაი წავიდა ბოლო ეს ცალი ვოიდა ამ ცხოვრებაში თუ არა შემდეგ. და გლასე რო დააგროს ისე შევაგინებ შეიძლება გული აერიოს პლეხანოვზე. ბიჭო, კაცი თამაშება უნდა აშკარად. ეს მე როგორ გავხადო? და ესეც ემოთ როგორ მოხს და ეს იდიოტობა. აჰა, всё. ვასკა უზი დააჭერნე ხელში, დააჭერნე უზი ხელში. ეს. ხო, ხო და გაუხსენე. გაუხსენე, გაუხსენე, გეუბნები. ნახოთ. კიფი ხარევას რა ვიცი მომე უკვე ეს თავის უყურე ამ სიტუაციას ანუ შანსები ანუ ვიცი შანსებს თავიდანები ლეჯენდარი პროსტა დააგდო სტო კიდია ეს შანსების იმედი არც მქონია კაცო პროსტა ლეჯენდარი რამე დააგდოს 195 იყო ხო 192 ლეჯენდას არ აგდებს ბრატ ეხა სასაზნე გავნდა შე ყველაფერს დაყურე უყურე ლასიერი მიდი დავალ ხოდი რაღაც გამიდა ოჰა არა ბრატ ნა ეს ვეცინება უკვე წინას ესე გამ დაჟე წინას დაჟე მე მგონი ლეჟედარ დავაგდე ბრატ წინას ლეჟედარ დავაგდე რაღაც ეხა აღარ აგდებს არა დე დაუტირეს ხუთებს იმენა უნდა დაロ რომ აღწევდება სახეგად. ხო, ადვილად რომ გროდებ, მაგიტომაც ვამბობ, რომ დაუკლეს თქო შანსები. შეხერებს აქვს, ამ სირცხვილია ძვა. ნუ ეს რა. აჰა, მორჩ. ანუ ვაფშე მაგარი ოპენინგი იყო, რავი. არა, არც ერთი ლეჯენდარი არ დაუგდია 195-ს. ანუ 192-ს. მარტო ეს ერთ-ერთი და კაცო ლეჟენდარებს დააგდო, აი ხა კლანში ვნახავ, ყველა დააგდო იმან რა. დაჟე 2-2 დააგდო ზოგი. ეს მანი 2-ჯერ დავარდა, ესეც 2 ცალი და არავის დააუგდია რა. არ მჯერა. შანსი არა. აი ხო გავხსნი კიდე სხვა ექაუნთებზე ნახავ. დააყრეს ყველაფერს. მიყვარს ჩემი ექაუნთი ძალიან. ვიშდები. 13000 იმაზე კი ავედით. მო არა ჯანდა ბადმინე. იდი ექაუნთს აჰა დავაგეთ ზერო გოგირო გადაიყო არ გინდა? რაზე? ამ ჩემი ექაუნთი ჯადოებს ვინც იმაშება. აუ სიამონებით მოახსნევინებდი ვინმეს ჯადოს ჩემს ექაუნტზე. კაი, მოდი RP-ში ვნახოთ. აქ მაინც დავაგდოთ მითიკი. ეცადე, მაგრამ უნდა collect all. ორი ყუთი დაგვემატა ე. ვიცი ეს კლასიკი? ხო. მე ქაუნტერზე ვიყავ. კაი, так, RP-ში რამდენი ქულა გვაქვს? 1500.
Так, ეხა ნახე რა ხდება 1500 იმაში. აქ არაფერი არ გჭირდება, იმიტომ რომ ყველაფერი მაქვს. და ვიყიდი ამ რაღაცებს. ხო, სხვა არაფერი არ აქვს აკიდელი, რა ვიცი. ეს კრასკები არ მჭირდება. რა? ეს ჯამებს ვიყიდი და ნახერეები აქვს. რა ვიცი. იქნებ ზმანი ვიყიდო? რესმანი? რავი, რამეს ვიყიდი რა? აა, როგორ ნახე ხო? ეს ყუთებიში აბა რაც არის მაგ ყველაფერი და რა ვიცი. რავი, ამის ოპენინგი გავაკეთოთ? Yes, na. Tap to start. ხელა ხვიდე ბოლომდე იქ. ბიჭო, ანუ ეგ ვერ დავმუღამ ერთი წამით. ოპა. მოიტან ეგრე. ანუ ადვანსედი არ მივცე? არა, გამოიტანე რა თქინდა. უფასო ადვანსები მიე, ვაიმე. უფასო და ჩაწოს და გააფუჭებს. სამს გაგიჩერებიათ ვინმეს ეს? კომენტარებში წერეთ. სამს თუ მე არ გამიჩერებია, ორს გამიჩერებია. ბოლოს არ გაქცეული ის ხო ასა? ორი აგერ გადავიდა ახაც ჩვენი. ყველა დახარჯა. აუ, უნამოსაღა თუ დამეხარჯოს ყოილად. ხო, მე ორ ცხელზე ავიდა კიდე. რა ხდება კაზანში რაღაც? 15 არ დამიხარჯია, იდიოტო. 6 დავხარჯე, 1 ციგარში. აა, ოკეი. ესე კიდე? ახლა მე ის თუნა. ორიანი რა. ის დაგრჩება მაინც. აი, ორიანს თუ გააჩერა მივცე, არა, 15 უნდა ორიანს. ახლა მისჭეს ორიანს 3 და გაფრინდება რა. სამი სამი რომელი გავიგე იცი? ვა, იცე? 58-ია რო გადარ. აი, ვაცებ კიდე. უფასო, მე უფასო. უფასო. არა უშოს, ზეთო აგრო და საკაიფოთ. მისების გასაკეთებელი მაგ რამდენი იცი? აქ უოჭველი 600-ზე მიჭirdება ასლა. 600-იანი ზმანი ვერ გავიგე, მითიკია თუ არა? მითიკია, მო დაგეჭირა და ნახავ. ვასკა. ჰო. უფასოფნიე. უფასოფ გიწვავს, იდიოტო. ამასაც გიწვავს. ხალხო, დამიჯერეთ. კარგავს მერე უფასოფ. იდიოტია, გაჩმუნდი. მე გავლილი მაქ ბიჭი. ახლა მეც უფასოფნა 6 ცალის აღებას. ბიჭო, რა ხარ ეს დამიჯერე. აი, უფასო მე ხა? აჰა. უყურე ხა იდიოტო? ისე 1 ცალს გაძლევს ხა 6-ის მაგივრად. ო გავი, ვაო, მაგრამ ტონილი სკეტონ გეჩამბასკავა. აუ, იძიქ შორტურა. აი, ხა უნდა მისცე 15. არა. პოსტა რატო ხარ იდიო? ბიჭო, მინდა მუღამი აქ იქინა, ავიდეს იქით. უკვე 5 დარტყმა მაგ. და 5 3 2 1 დავწერ. არა უშს. ახლა მე 6-იან და 2-3 მოაგდებს კიდე. რამდენზე ავედით? 167. Так, ეს იარაღი არის. Ара, ბიჭო, ისაა. მაგრამ ზესკიზმანია მაინც. Ара, ზესკიზმანი არის. ეს ქუდი ამ ზმანის სეტია, ხო? ხო, სეტს კრავს. ეს თვითფრინავია 2500 ღირს. როიალ პასებითაც დამჩება კიდე რაღაცები და სავარაუდოდ ვერავალ, ხო? კაი, მადლობა. მოკეთ მეგობრებო. ვერ გავიგე? სხვადასხვა სეზონში არ მოკვება ნეტა იქულა. არა, არ მოკვება, არ გადადის. მოკლედ სუეს იყო ხალხო. ხედავთ ხო ალბათ. მე რო არ მითხათ რაღაცა და პრეტენზიები რო არ გქონდეთ. წინაზე კიდე რაღაც უფრო მეტი შანსები იყო, როგორც მახსოვს. ეხა ვაფშე აღარა. Ну, ყოველ შემთხვევაში შეიძლება მე არ გამიმართლა და თქვენ უფრო გამიმართოთ, არ ვიცი. მაგაზე პასუხისგებელი ვერ ვიქნები ნამდვილად. შეიძლება სხვა აკაუნტებზე უფრო ხოდი იყოს, არ ვიცი. მოკლედ მადლობა მისუყურეთ ვიდეოს, დაალაიქეთ აუცილებლად, დაიდება სხვა ვიდეოებიც აუცილებლად, გადავიღებ კიდე ვიდეოებს ბევრ კუთებზე და რავი, ესე რა არხის გამოიწერეთ ინსტაგრამზეც დაანფოლოვეთ რა. დღეს კიდე დაგემშვიდობებით და მომავალ შეხვედრამდე. აბა, ჰეთ, ბაკა.